მოგესალმებით. ეო დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემის სახელწოდება ასეთი არის: ჩემი სხეული მე მეკუთვნის და უფრო რომ განმარტოთ თუ რას ნიშნავს ეს. საუბრობთ აბორტზე. ამ დილემის წინაშე თითქმის ყველა ქვეყანა, ყველა ქვეყნის საზოგადოებად გება ხოლმე აბორტი. Რა არის ეს, თუ კი მას უგზავნოთ, ეს არის ქალის უფლების დარღვევა, თუ კი მას ლეგალიზებას უკეთებთ, ეს არის მკვლელობა. Დღეს ჩვენ ბუნებრივია ხა სამედიცინო და ჰუმანური კუთხეებიდან არ ვისაუბრებთ ქალის პრობლემაზე, მინდა ვისაუბროთ, რატომ არის ეს ქალისთვის თავისუფლების შეზღუდვა, თუ კი ჩვენ მას ავგზავნოთ აბორტის გაკეთებას, რასაც ძალიან ბევრი უწოდებს მკვლელობას. Ალბათ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ თემის განხილვისთვის, იმიტომ რომ ყველა ქვეყანაში, როგორც თავად აღნიშნე, ეს დღემდე რჩება ერთ-ერთ ყველაზე პრობლემურ საკითხად. Იმის მიუხედავად ლეგალიზებულია თუ არალეგალიზებული დავა და კამათი მიდის და განსაკუთრებით ამ კამათში რელიგიური ინსტიტუციები არიან ხოლმე ჩართულები. Da, დღესდღეობით საქართველოში ეს პერიოდულად კვლავ წამოიჭრება როგორც ერთ-ერთი მწვავე საკითხი. Თუმცა ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო რთული, ძალიან პრობლემური და კომპლექსური საკითხი, რომლის თუნდაც დეფინიცია ერთმნიშვნელოვნად ძალიან რთულია და მით უმეტეს მისი გადაჭრისა, გადაწყვეტის გზების მოძებნა, იმიტომ რომ საუკუნების განმავლობაში ამაზე ამას როგორც პრობლემას პასუხი ვერ გაეცა, ის მუდმივად არსებობს, იმის მიუხედავად რომ რაღაც გარკვეულ ქვეყნებში დააწესეს აკრძალვა, განსაკუთრებით ეს შეეხება ხოლმე ეგრეთ წოდებულ ნაკლებად დემოკრატიულ ქვეყნებს და ტოტალიტარული რეჟიმებისთვის არის დამახასიათებელი და ეს უკვე თუნდაც ეს ზედაპირზე მიგვანიშნებს, რამდენად არის დაკავშირებული ადამიანების უფლებასთან, ამ შემთხვევაში ქალის უფლებასთან. Მაგრამ იმის მიუხედავად, რომ აკრძალულია ვთქვათ ამა თუ იმ ქვეყანაში აბორტი, ეს არ ნიშნავს, რომ არ კეთდება. Როგორც წესი, ის მიწისქვეშეთში გადაინაცვლებს და ამაზე არის ძალიან შემაძრწუნებელი სტატისტიკა. Ამ მსოფლიოში 43 მილიონი აბორტი კეთდება წელიწადში დაახლოებით, თუ არ მეშლება და აქედან ნახევარი მოდის ეგრეთ წოდებულ განვითარებად ქვეყნებზე. Და რომელიც პირდაპირ პროპორციულია ქალის სიკვდილიანობის მატებასთან, იმიტომ რომ მაგალითად აი ჩავერთვები ერთ-ერთი, რომ რუმინეთში ჩაუშეს კუს დროს, როდესაც აკრძალული იყო აბორტი, იმ წლების განმავლობაში 10,000 ქალზე მეტი დაიღუპა სწორედ ამ არალეგალური აბორტის შედეგად, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს არალეგალური აბორტი კეთდება ისეთ ადგილებში, სადაც ჰიგიენის წესები არ არის, ნორმები არ არის დაცული და ამიტომ ხშირად არაპროფესიონალის ფატალური შედეგი. Მიერ აი იგივე ფილმი, რომელიც ძირითადი ამოსავალი წყაროა შენი გადაცემის, რამდენადაც ვიცი, ვერა დრეიკი მაიკლის სწორედ აი ამგვარ შემთხვევასთან გვაქვს საქმე. Მაშინ როდესაც საავადმყოფოში კეთდება ექიმის და ექთნების ზედამხედველობის ქვეშ, სიკვდილიანობა ფაქტიურად არ არის დაფიქსირებული სტატისტიკის მიერ. Და აი ეს ჩაუშესკუს რეჟიმი და ჩაუშესკუს ეპოქა არის ძალიან სიმპტომატური იმ საკითხის წამოჭრისთვის, რაზეც მინდა რომ დღეს ვისაუბროთ. მე მგონი 67 წელს დააკანონა ჩაუშესკუმ და პირდაპირ იყო კანონში შეტანილი, თუ რა მიზანს ემსახურებოდა. ეს იყო, ნუ ცხადია, დემოგრაფიული პრობლემის ამ გადაჭრა და მოსახლეობაში შობადობის ზრდა და აი ესე იყო განსაზღვრული. ის ვინც ჩანასახს იშორებს, ის არის დეზერტირი. Ძალიან სასაცილო, უფრო სწორედ სასაცილო ალბათ არა ზუსტი სიტყვა, ანუ ცინიკურია პრინციპში, ხო? Ანუ
Am șeptrăvași Adamiani, în concretul Atkali, și dare bulia, ragața, mecanismul ăsta, mancanism națiltan. Romel, ragața, valde buleba, sam hedro, sam sahultan, are hot dezertirie, stuiton sitru. Ari depstas. Da, es, da, mă gândesc, buleba, kalis mimart, sau cum ne biscan, ma ulubași, ico, ceamu kalbe, buleho, kali rogort, ciurgeli, kali rogort, reproducțiuli, mancana, romel, mat, șuile bi unta, kahus, artosta, memkui treoba unta. Amicis Samșoblos, care a nas, deci inaptec șem trăuași, nu i-i pactirat morala de tare și era tschul. Ai acmi divar tower sa ghidhtan, rudesat sa ugrot kalta uplebe bis șezgutuastan, aportan da gavši rebit, kali tvitonișcev si costuara deda, da, și s-a bamisat mai sunt acondes arcevani supleba. Tavi stau taz demografiul probleme bit manipulire, bat smem goniarom, care au luat zala topa, sau că au luat amianse, sa chem tipo strunua, titko schorom, musahleobis, camravle baze izrunos, are zale mecanicuri. Is nagleba zruna, stkvat am problemis. Pune privata regulire bazerat, unde gadați o estucatigiu socialuri, birobebis, mogoare bica medicină, speroși, ragața regulație bisca un job se bitro, geam dați o aicneva tu ase șemne ca se șemne garamet, ai set helonul, directiva se axamni sromșen, cu el așem tchoași, gaustuara amisi birobebi, geam steluba ghid, obs helstuara, gaustuara survili, da se șemne, da se șemne, unde gaci noșul, imistis roz dezertiri. Arico. Ძახშირა თამას უკავშირებენ ფემინიზმის ფემინისტური ტალღის თქვა გაძლიერებას უკავშირებენ იმას რომ რაც ეს მოძრაობა როგორც თვითონ ამბობენ გაძლიერდა მას შემდეგ უფრო და უფრო მეტი ქვეყანა არის სადაც უკვე ლეგალიზებულია აბორტი და ეს არის გძალება და ხშირად ის რომ რელიგიური ინსტიტუციები ამას აპროტესტებენ ალბათ am concretul și am trăit și o leze metat logicurii, bunebrivia, eclesia, religia, heu, suțop, satamieni, sahali, ar se bobi, staba de bas. Magram, ram din adat, heda, te saram holot religiuri instituție, bi aramet, handa hanșe sa zlebelie, se tupleva damțuele, adamieni, bit, romelnic, zoga de tam sakmi, nu bit, arian, dacă au bulebi, esi sakit her, mu sa sinia proteste, benda, am și am trăit și sini, kalis, supleba, am concretul și am trăit și arahia reben. Ram din adat, aris, es istoriul, trebuie să dacă au și rebuli, feminism tan. Rasa cu rebeli, aris dacă au și rebuli. Marta lui Gitra Teha este dinamica, rogor teba, feministul Mozra Obebši, am problemist al Mozraeva, da, și să avem să scoasă cu el, anașim să reagire, ba, argada mihedia, da, se arvici. Mă gândesc, acum e leu, ușa, tu ca și te bem, te rozalim, be, Europul cu el, anași. Pactul, mă urim să plec, o misiune, am dugomat, că de fapt cel de bod, e gheo magal, da, engleși, samo za Švicel, scau, tam holot, tam holot, e sacrzalo. Tum să magalat mis mezobel, dar nu de Britanii și mai degrabă bășim cop. Arugat rău. Irlandia și trei de mocmente. Să spun un des oret religiuri musasre bite. Sărim tawari factori romlis camos trei de actualuri aborti magram. Igi statistica. Tum să rasa cu rolia statistica. Mai în zara zustia imitor orakiha ara legaluria zusti agnus hamisi și uzlebelia magram mai am mi uche do tar se vuzal le magali ritsu, mi se ro Irlandia le bica dadi an inglesi, mi stuis rom gai ke tan aborde. Anu, ovel tuis mozebni, sa shale bas rom, sa bolu jamshik, anu nis zin aftek zahuide. Da s-o ce urzez, bi da bi rukav shirdeba socialur sa gitz. Da, ai igive vera trăiectan dacă au și rebit scoțe șoris, mașin inglis surpresa și rusăț ca am ovit, ai spim, da, pim, garda mi s-a în Veneții, s-a stat și rusă festival, să nu tavari prezimu, i pova, zogada tihozalian, arga ce pasebuli, da, presa,
ფაქტიურად ერთხმა აღნიშნავდა, რომ ეს იყო ერთ-ერთ საუკეთესო ფილმი სეზონის და თვითონ მაიკლის შემოქმედებაში. Და თვითონ ინგლისური პრესა განსაკუთრებით ხალხს უსვამდა ამ საკითხს. Ინგლისურ კინოში კი მოგესხმება სოციალური რეალიზმის ტრადიცია ძალიან დიდია და მაიკლიც აგრძელებს ამ ტრადიციას და შესაბამისად ამ კონტექსში სვამდნენ და ისინი მიუთითებდნენ, რომ ეს არის პრობლემა, რომელიც მორალის და მით უმეტეს იურიდიულ სფეროს ცდება და ეს პირველ რიგში არის სამედიცინო და სოციალური სფეროს განსახილველი საკითხი. Იმიტომ რომ ყოველთვის დაზარალებული რჩება საბოლოო ჯამში ღარიბი, ну სოციალურად შედარებით დაუცველი და გაჭირვებული ადამიანი, იმიტომ რომ შეძლებულს აქვს საშუალება, რომ ბოლოს და ბოლოს მეტი გადაიხადოს და ვთქვათ, დაითანხმოს ექიმი, ისე რომ და სხვა ქვეყანაში წავიდეს, მაშინ როდესაც სწორედ აი ამ უწყობილ გარემოში უწევს აბორტის გაკეთება სოციალურად დაუცველ ადამიანს. Და შესაბამისად აი ეს აქცენტების გადატანა არის ძალიან მნიშვნელოვანი. Მე ამიტომ ვახსენე, რომ აი როდესაც დემოგრაფიის პრობლემაზე სახელმწიფო ლაპარაკობს, ну ისეთი ძალიან ხელოვნური გადაწყვეტის გზებს გვთავაზობს, თქო ხო? Ну აი პირდაპირ მოუწოდებს, რომ გააჩინეთ, რა შეიძლება ბევრი შვილი, ამისთვის შეიძლება წამახალისებელი იყოს, მაგალითად, რომ პატრიარქი მოგილნათლავთ მესამეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც არის აბსოლუტურად ისეთი პათეტიკური განაცხადი, ხო? Ამის უკან დგას უამრავი პრობლემა, როგორ არჩინო ეშენი შვილები. Თუმცა რა საკვირველია, ეს შეიძლება ესე ზუსტად ერთმანეთთან კავშირში არ იყოს, შეიძლება ძალიან მატერიალურად ძალიან უზრუნველყოფილი ოჯახი იყოს, მაგრამ ას არ ყავდეს ბევრი შვილი და ანუ ეს პირდაპირ კორელაციაში არ არის, მაგრამ ისევ და ისევ რა საკვირველია, თვითონ ადამიანის ოჯახის გადასაწყვეტი უნდა იყოს მან, მას უნდა თუ არა გააჩინოს ერთი, ორი თუ მეტი შვილი და საერთოდ უნდა თუ არა იყოს ისინი. საერთოდ იყოს დედა. Და აბორტის აგრძალვაც ეს არის ერთ-ერთი ფორმა, ჩემი აზრით, სხეულზე კონტროლის და სხეულის რეგულაციისა, რომელიც ტრადიციულმა კულტურებმა, ხო, ადამიანზე დააწესა ზოგადად, მაგრამ აი ამ შემთხვევაშიც ქალი არის განსაკუთრებული აგრძალვის ობიექტი, მოყოლებული თქვა თავისი ქალწულობის აუცილებლობიდან და იგივე აბორტით, რომელიც ისევ არის ქალის სხეულში ჩარევა. Და სხვა შორის ძალიან საინტერესოა ერთი მომენტი, როდესაც აი ეს დაუნანებლად ქალის მიმართ, როგორც რაღაცა მონსტრის მიმართ გამოითქმის ხოლმე აზრი, ის არის მკვლელი, როდესაც ნაყოფს იშორებს. ესეც არის ძალაუფლების საკითხი. ვის აქვს უფლება გამოაცხადოს სიკვდილი, უბრალოდ სიკვდილი განახორციელოს, მკვლელობა განახორციელოს და ვის არ აქვს. რაც უნდა უცნაურად ჟღერდეს, ამისი ლეგიტიმური უფლება აქვს რაღაცა ჯგუფებს და ის არ ითვლება დანაშაულად. პირიქით, შეიძლება გმირობათაც იყოს შერაცხული, მაგალითად რა მაქვს ხედველობაში. სახელმწიფო, რომელიც ომში ერთვება და რომელიც ჯარისკაცებს აგზავნის ფრონტზე, ფაქტიურად ის აგზავნის მკვლელობისთვის ამ ადამიანებს, მაგრამ ეს არ არის დანაშაული და ეს ადამიანებიც იმისათვის, რომ სხვაც მოკლას და თვითონაც მოკლას. და ეს არის ხოლმე როგორც წესი კურთხეული იგივე ეკლესიის მიერ, რომელიც თან ამასობაში გასათვალისწინებელია ერთი მომენტი, ხო, სხვა შორის ფემინისტების რაღაცა ჯგუფი არ მიიჩნევს იმ მოსაზრებითაც ამას მკვლელობას, რომ ნაყოფი ეს არ არის უკვე ზრდასრული ადამიანი, ну შეიძლება საუბრობენ იმაზე, რომ მას უკვე აქვს სული, მაგრამ ესეც არის ესეთი თემა, ხო, რომ ადამიანები, ვინც მორწმუნეები არიან, მათ შეიძლება რომ აქვს სული, მაგრამ ათეისტებისთვის ეს არის ისევ და ისევ ბრტყელი განაცხადი. Და ადამიანად შეიძლება ჩავთვალოთ ადამიანი, რომელიც უკვე რაღაცა მას აქვს გამოხატული, არა მხოლოდ ორგანოები, ვთქვათ, არამედ როცა ის აზროვნებს, ხო? Და ნაყოფი, რომელიც არ არის ჩამოყალიბებული, მისი მოცილება ითვლება დანაშაულად, ამაში როდესაც დასრულ ცოცხალ ადამიანს კლავ ომში და რომელიც არის კურთხეული ყველა ინსტიტუციის მიერ, მაშინ ეს არ არის დანაშაული და ეს არ არის მკვლელობა, ხო? ეს შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს, რომ დემაგოგიის საკითხია, მაგრამ მე მგონია, რომ არის ძალიან პრინციპული საკითხი, სწორედ აი ამ
Moralistori categorie bit manipulirebis dros, tu ra ari mkvleloba, dar am shemtkhovashi sheleba iknas is gandkhiluli abortan dakavshirebit. Საერთოდ მორალიზმზე დაფუძნებული კანონი და ეს ფერადრეიქში ძალიან კარგად ჩანს, მით უმეტეს სამართალ დამცავებთან დაკავშირებით, ხო? Აი მაიკლი, რომელიც ერთ-ერთი ალბათ ყველაზე უფრო არამორალისტი რეჟისორია და რომელიც ყოველთვის ცდილობს, რომ თავის პერსონაჟებს გაუგოს და ყოველთვის რაღაც ადამიანური სახით აჩვენოს, სამართალ დამცავები ძალიან სიმპათიური ადამიანები არიან, ძალიან ლოიალურად განწყობილები, მით უმეტეს მას მერე რაც აღმოაჩენენ, რომ Vera Drake, am საქმიანობაში pulsat არიღებს. Mas ubralot აქვს ეს ხმარწმენარო ისინი ის ეხმარება გაჭირვებულ ქალებს. Და თან როგორც ირგო, მას ახალგაზრდობაში ეს ტრავმა გადატანილი აქვს. Მაგრამ კანონი არ აძლევს იმის საშუალებას სამართალ დამცავებს, რომ ამ შემთხვევაში გააკეთონ გამონაკლისი, ხო? Და ვერასასარგებლოდ გადაწყვიტონ ეს სამართლო პროცესი. Ამიტომ კანონი, აი ესეთი მორალიზმზე დამყარებული კანონი არასდროს სივრცეს არ ტოვებს ადამიანისთვის. Ის ეხმარება წესრიგს, სისტემას, მაგრამ არა ადამიანს. Ამ ფილმში ვფიქრობ, რომ სწორედ ვერა დრეიკის პერსონაჟი რაღაც შეიძლება ეს მაიკლის ყველაზე ესეთ ფილმესაც გამოკვეთილი არის მისი პოზიცია და რაღაცნაირად ვერა დრეიკი ამის სიტყვებს წარმოთქვას. Man იცის, რომ ის არ გვაქვს კანონს და რაღაცას უკანონოს აკეთებს, მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ ის არ არის მკვლელი. Da, ის აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ ის ეხმარება ადამიანს, რომელიც იმ წუთას არის გაჭირვებაში და დგას რაღაცა დიდი პრობლემის წინაშე. Კარგი, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის და მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ფილმი არის ნამდვილად ამ თემაზე შექმნილი და ასევე არაჩვეულებრივი ფილმი არის რუმინელი კინორეჟისორის ქრისტიან მუნჯოს ფილმი 4 თვე 3 კვირა და 2 დღე, რომელიც ასევე იმ პერიოდს ეხება, როდესაც აბორტი იყო რუმინეთში აკრძალული და ორი გოგონას ისტორია სადაც ერთ-ერთი მათგანი სწორედ ამ არალეგალურ პირობებში იკეთებს აბორტს. Მე ვფიქრობ მაინც, რომ ამ თემაზე ყველაზე ესეთი თვალსაჩინო არის სწორედ მაიკლის ვერა დრეიკი, რომელიც ყველაზე ნათლად გაჩვენებს შეიძლება ორივე მხარეს, მაგრამ უფრო მეტად ქალის პოზიციიდან არის, რომ მაშინ, როდესაც რაღაცას გვიგზავნენ, თუნდაც ეს პასუხისგებლობა იყოს ჩვენზე, ქალებზე. Თუ კი ჩვენ რაღაცას არასწორს ვაკეთებთ ამ პასუხს, ამიაზე ჩვენ თვითონ ვართ ჩვენს წინაშე პასუხისმგებლები. Ძალიან დიდი მადლობა და რა ვიცი, თუ კიდევ რაღაც დარჩა ისეთ რის დამატებაც შეიძლება და ხო, შეიძლება გვეხსენებინა ერთი საუკეთესო ფილმის, ხო, ჩვენ მე სულ პროტესტის განსთამი ჩდება ხოლმე, რომ აბორტზე ძირთად ლაპარაკობენ მამაკაცები. ეს მაშინ, როდესაც ყველაზე უფრო მეტად ეხება ქალს, ყველანაირად, ფიზიკურიდან მოყოლებული, ფსიქოლოგიურად დამთავრებული და ქალები ნაკლებად მონაწილეობენ ამ ის განხილვაში და მით უმეტეს რაღაც დასკვნების გამოტანაში. Მაგრამ აი აღმოჩნდა ისე, რომ თუ რამე კარგი ფილმია გადაღებული, მამაკაცების გადაღებულია და მე ერთ ფილმს გავიხსენებდი კიდევ ასევე ძალიან საინტერესოს და მით უმეტეს აქ შემოდის კიდევ ერთი რაკურსი ომის პერიოდი და ომის პირობებში განსაკუთრებით აბორტის და არალეგალური აბორტის რიცხვი უფრო იზრდება, ნუ გასაგებია რა არის თქვათ გაუპატიურების შედეგად მოხვედრილი ადამიანები, კლოჩაბროლის ქალის საქმე. Განსხვავებით ვერა დრეიკისაგან, მთავარი მოქმედი პირი, რომელსაც იზაბელ იუპერი ასევე არაჩვეულებრივად ასრულებს, აბსოლუტურად მერკანტილური დამოკიდებულება აქვს, იმიტომ რომ მას ძალიან უჭირს და ამიტომ იწყებს აბორტების გაკეთებას და ეს არის რეალური პერსონაჟი, არის მისი პროტოტიპი, რომელიც იყო უკანასკნელი ადამიანი ოკუპირებულ საფრანგეთში, რომელიც სიკვდილით დასაჯეს და აი აქაც წეღარო ვლაპარაკობდი, ხო, რომ ეს არის იერარქიის და ძალაუფლების საკითხი, თქო, ვიღაცის მიერ მკვლელობა არის დაშვებული და ის არ ითვლება დანაშაულად, ამ შემთხვევაში სახელმწიფო სიკვდილით ჯის ქალს, რომელსაც ბრალად უყენებს მკვლელობას, ანუ თითქოს ერთმანეთთან წინააღმდეგობაში მოდის ეს ყველაფერი. Და აი თუნდაც ეს საკითხი, ხერაზე ვლაპარაკობდი, ხო, ომის პერიოდი,
Rezultatul cancer cu trebuie să avem câteva, este abortis auzile blubatoare, auzile bluba. Este are alba terțiți puncte ca să toalisti nebeli doro. Atâlian bebria psihologiuri trauma cu atim cale, bșirom le bici da ursultne sulia ce am trebuit zala do bici de cât da, ma tăgut suli distanțire bam na optan umbral tezis grebat. Este aris alba mudmivi, șerxene ba im traumi, s-roca aizulepșe, n-am calsrom, es nagopiat, aros musulita mere gazartoski, deho. Da, amit obtkuisul, tavidarom, talian complexuri, s-a gitrie, dar asta gurulea, este irtihelis musmit, da, este calistuis, playlist, atusis. Mini ebit problema vera n-ai ratvergat, ați tăbat, alba agisev, da, este, ești dertixa, este aris. Socialuri, ponis ca un job seba, ce am stat obișnuit să își gîve contracepție, bise anu să canatle bise, am chrib canatle bise, dar n-a să zic a doua băși, da paralelurat mai înț. Sareli nici stat oie baro calma, arceva în tavare, să pot zveli probleme, să mă gare baza pe picrot, vedre, ragat, ne-a dat chistat. Erti, axalvit, titkos, mă spot problema. Ho, ai, este contracepție, bis axalulia, cu atim cu ochne, și sa axalulia aborti, ho, mașiro de sa se spirikit. Unda, contracepție, bi mai insunda, i-o sta și eu. Reclamă, reclamă, mi s-a tuis roma cam de arme, vite scali. Imedi David Otro, ჩვენ ქვეყანაში საქართველოს ყოველ პერიოდში ამაზე დაიწყო ლაპარაკი და არსებობს უკვე მოსაზრება რომ დაიწყება ამ საკითხის განხილვაც, რომ შესაძლებელია ჩვენთან გარკვეულმა ჯგუფებმა მოითხოვონ აბორტის აკრძალვა და საქართველოს პარლამენტში ჩევიდეს ახალი კანონპროექტი განსახილველად, მაგრამ იმედი დავით Otro ჩვენი საზოგადოება ამაზე ბევრს იმსჯელებს და საბოლოო ჯამში არ შეუერთდებით იმ ქვეყნების განვითარებად ქვეყნებს, ან კი თუნდაც ოდნავ მაინც განვითარებულებს, სადაც ადამიანის და ქალის უფლება ამ შემთხვევაში არის დარღვეული. Ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის და ჩვენს მაყურებელს ერთადერთი კიდევ შევახსენებ, რომ მიუხედავად იმისა, რომ სამი სხვადასხვა ფილმი ჩამოვთვალეთ, ალბათ მე მაინც უპირატესობას ვანიჭებ მაიკლის ფილმს, ვერა დრეიკი და ეს ფილმი ამ თემაზე იმისათვის, რომ რაღაცა პრობლემა კარგად გავიგოთ, ერთ-ერთი საუკეთესო შესაძლებლობა არის. თუმცა დანარჩენი ფილმებიც მასთან ერთად რასაკვირველია. Ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის.